1-2 3 და დაიწყო შოუ. საუბარი დავიწყოთ უსაფრთხოების ექსპერტების შეფასებით, როგორც სპეციალისტები აცხადებენ, მათ რუსული ხელწერა დაინახეს უსაფრთხოების ზომების მიღების შემდეგ, რომელიც ნახეთ ცხეთაში ბიძინა ივანიშვილის მიმართ. სპეციალისტები აცხადებენ, რომ სწორედ პუტინი იქცევა ისე, როგორც იქცევა ბიძინა ივანიშვილი, მხოლოდ პუტინი ფიქრობს საკუთარ თავზე და არ ფიქრობს თანაგუნდელებზე. ამ ხალხს შკუა მიცა თავში. ანუ ხო გეუბნებით რა, აი ჩვენ ჩვენი მედია არის, აი 1984 ცხოველთა ფერმა, აი არ ვის ლიბერალური მედია, აი მე ინფორმაციას როგორ აყალბებს. კაი, მოკლედ მეგობრებო, ძალიან ბევრი ადამიანი მთხოვდა, რომ ჩამიწერა ვიდეო რეაქცია ბიძინა ივანიშვილის ახალ დაპირებაზე, რომელიც ითვალისწინებს მართლმადიდებლური სარწმუნოების განსაკუთრებული როლის აღმატებასა და სახელმწიფო რელიგიად გამოცხადებას, რასაც ჩემ აზრს მოისმენთ. ოღონდ სანამ ჩემ აზრზე გადავალთ, მოდი დეტალურად გავშიფროთ ზოგადად რა წინადადება, რა შეთავაზებაა სახელმწიფოსგან, როგორი იქნება ეკლესიის გავლენა ამის შემდგომ, ქონია თუ არა ამის პრაქტიკა ზოგადად ეკლესიის ისტორიაში და ყველაფერს მე შევაფასებ. ასე რომ უსმინოთ ბატონ ბიძინა ივანიშვილს. მართლმადიდებელ ეკლესიასთან კონსულტაციები წარმატებით დასრულდა და გვინდა წარმოგიდგინოთ კიდევ ერთი საკონსტიტუციო ცვლილება, რომელსაც ჩვენი პოლიტიკური გუნდი არჩევნების შემდეგ განახორციელებს. როგორც მოგეხსენებათ, საქართველო ისტორიულად ამაყოს ერთი მხრივ რელიგიური ტოლერანტობის მრავალსაუკუნოვანი ტრადიციით და ანუ რელიგიურ ტოლერანტობაში ის იგულისხმება, რომ მოდი ყველაფერს დეტალურად გავშიფრავ ახლა, რასაც ბიზინა საუბრობს. ანუ რელიგიური ტოლერანტობა არის, აი როდესაც თბილისი დავით აღმაშენებელმა აიღო და ჩვენ დავიბრუნეთ, ხომ? აქ არსებობდნენ ებრაელები, სომხები, არაბები, რასაც აღმაშენებელს ჰქონდა რელიგიური შემწყნარებლობა, ხო? მათ შორის გადასახადებისაც კი ნაკლებს იხდნენ ეს სომხები და ებრაელი ვაჭრები, რადგანაც ამით იცოდა, რომ მათ შეტრიალებდა ძირითადად კაპიტალი და შესაბამისად ზოგადად დავით აღმაშენებლის ეს რელიგიური ტოლერანტობა განპირობებული იყო მისი მაღალ სულიერებითა და ძალიან მაღალი პიროვნული სიმაღლით, რადგანაც ძალიან კარგად ცნობდა ყურანს, ძალიან კარგად ცნობდა ჰინდუიზმს, სხვადასხვა რელიგიებს და შესაბამისად იმის გამო, რომ ის ებრძოდა მაგის პარალელ ლურად ისლამურ ჯიჰადს, მაგის პარალელურად ძალიან კარგად ცნობდა, იმიტომ რომ უნდა იცოდე მტერი, ზოგადად ძალიან კარგად უნდა ცნობდე მას. შესაბამისად დავითის პოლიტიკას, დავით აღმაშენებლის პოლიტიკურ კურსეს რელიგიური ტოლერანტობა ყოველთვის თანხდებოდა, იმიტომ რომ ახლა მე ძველ თბილისში გავიზარდე მაგალითად, სადაც სომხები, ებრაელები, თავი ქურთები, ძალიან ბევრი სხვადასხვა ეთნიკური ადამიანები იყვნენ და ძალიან მეგობრული და ძალიან ჯანსაღი კავშირი ჰქონდა ყოველთვის ერთმანეთთან. ამიტომ ეს ქართულ რეალ პოლიტიკისთვის ძალიან ნათელი და ცხადია ისტორიულად. მე მხრივ მართლმადიდებლობის, რომელიც მამულთან და ენასთან ერთად ჩვენი იდენტობის ერთ-ერთი უმთავრესი საფუძველია. აი ამასაც განმარტავ, მართლმადიდებლობა არის ქართველი კაცისა და ქართველი ადამიანის იდენტობის ერთ-ერთი მთავარი პრედიკატი. რადგანაც მართლმადიდებლობა საქართველოს ისტორიაში იყო ყოველთვის განსაკუთრებული როლის, ყოველთვის კონსოლიდაციის, ყოველთვის ეროვნული სიძლიერისა და ყოველთვის ნებისმიერი ცალკეული დაშორებული მხარების გაერთიანების მთავარი მიზეზი. შესაბამისად მართლმადიდებლობის განსაკუთრებული როლი, რა თქმა უნდა, ეს რეალობაა და ესეც უნდა იყოს და მე როგორც მართლმადიდებელი ქრისტიანი ხარს უჭერ მართლმადიდებლობის სახელმწიფო რელიგიად გამოცხადებას, რადგანაც ეს მინდა ეროვნულ სიმბოლოებში გადიოდეს, როგორც არის ჩვენი მამული, ენა, სარწმუნოება, როგორც არის დროშა, როგორც არის არმია, ერთ-ერთი მთავარი დამახასიათებელი სახელმწიფოებრივი ნიშანი მინდა იყოს მართლმადიდებლობა, რასაც მე მივესალმები. ისიც კარგად მოგეხსენებათ, რომ არ წდება თავდასხმები მართლმადიდებელ ეკლესიაზე. რისი მიზანი სწორედ საქართველოს იდენტობის შერყევაა. აქვე ისიც უნდა აღინიშნოს, რომ 1995 წლიდან მოქმედი კონსტიტუციური ჩანაწერი რელიგიისა და ეკლესიის შესახებ სათანადოდ არ ასახავს იმ როლს, რომელსაც მართლმადიდებელი ეკლესია ქვეყნის ცხოვრებაში ასრულებს. ყოველთვის ველოდი, რომ ქართველი პოლიტიკოსი ამას ოდესმე იტყოდა. აი ყოველთვის ველოდი, რომ 95 წლის ის ნაგავი კონსტიტუცია, რომელიც ჩვენ გვიდებს და გვეგონა, რომ კონკორდატია შესული იქ რაღაც რელიგიური სეკულარიზმი, რაღაც პირველი რესპუბლიკებით ვამაყობთ იმით, რომ სახელმწიფო ნაკლებად სახელმწიფომ შეასუსტა ქრისტიანობისა და მართლმადიდებლობის გავლენა საერთოდ სახელმწიფოებრიობაში. მეგობრებო, ეს არის საშინელება. ჩვენი ეკლესია რომ არა,
და ჩვენი ეკლესიის დამსახურება, ხო, ჩვენი სახელმწიფოებრიობა არ იარსებებდა. შესაბამისად 95 ხარ ასეს ბიძინავთ, ხო, 95 წელს კონსტიტუცია ყოველთვის ეგ პროტესტი მქონდა უნივერსიტეტშიც კი, რომ ანუ რო ხედავდი, მეგონა თავი შვეიცარიელი, ავსტრიელი ან რა ვიცი, პოლონელი, რომ ანუ რაღაცა ეკლესია მაქსიმალურად ჩამოცილებული სახელმწიფოს არის სეკულარიზმი ქვეყანაში. მართლმადიდებლობა სათანადოდ არაა ქვეყანაში დაფასებული, როგორც უნდა იყოს. ანუ რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ეს გადასახედი და შესაძლებელი ამაზე ორი აზრი არ არსებობს. იმისათვის, რომ მართლმადიდებლობისა და მართლმადიდებელი ეკლესიის კონსტიტუციური სტატუსი კიდევ უფრო გამყარდეს და კონსტიტუციურმა ჩანაწერმა არსებული სინამდვილე უფრო ზუსტად ასახოს, საქართველოს კონსტიტუციაში მართლმადიდებლობის, როგორც ქართული სახელმწიფოს თვითყოფადობის საყრდენის მისია მკაფიოდ აისახება. აგრეთვე ხაზი გაესმება მართლმადიდებელი ეკლესიის განსაკუთრებულ როლს, როგორც საქართველოს ისტორიაში, ისე ჩვენი ქვეყნის თანამედროვეობაში. ანუ აქ საინტერესო დეტალი რა არის, ხა მე ხა ზოგადად ისტორიული პრაქტიკიდან გამომდინარე, როდესაც სახელმწიფო რელიგიად ცხადდება, ნებისმიერ სარწმუნოებას მართლმადიდებლობა, კათოლიკობა თუ პროტესტანტობა თუ რაც იქნება, ხო, აქ საინტერესოა როგორი სახის მოდელი ჩამოყალიბდება სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის, რადგანაც ხა იურიდიულად რო შევხედოთ, ხო, ჩვენ უნდა მივიღოთ ჰიბრიდული ახალი მოდელი, რადგანაც ეს პრაქტიკა, რომ სახელმწიფო რელიგია მაგალითად იყო, რა ვიცი, მე-13-მე-14 საუკუნეში მართლმადიდებლობა, იქ არსებობდა ესეთი საინტერესო სახის მიდგომა, რომ მეფე უშუალოდ ერეოდა საეკლესიო კრების, მეფე იყო მთავარი ინიციატორი ბიზანტიის ისტორიას გადახედოთ, ხო, მათ შორის ხა საქართველოს ადგილობრივ კრებას, ხა დავითი რო იწოდა სახელმწიფო რელიგიის პირობებში, შეეძლო მეფეს იმის გარანტია ქონდა, რომ სახელმწიფო, ანუ კრება მოეწვია თვითონ, ხო ხდები დაინიშნა, ესეთივე იყო ბიზანტიაში კონსტანტინეს და იმისთვის. ეხა მე მაინტერესებს აქ რა ხდება, ეს ძალიან საინტერესო, ხა საპარლამენტო მართლობის დროს ვინ უნდა იყოს ის ფიგურა პრაქტიკაში, ან თეორიულად წარმოვიდგინოთ, ხა ვინაც შეიძლება ასეთი სახის ჰიბრიდული მიდგომა შეიმუშავოს, იმიტომ რომ მან საინტერესოა, ხა იურიდიულად დეტალურად არ ვიცი ხა კონკრეტულად, იმიტომ რომ ეს უნდა იყოს ყველა პონჩი ჰიბრიდული მოდელი, იმიტომ რომ ამის პრაქტიკა ჩვენ საპარლამენტო საპრეზიდენტო მართლობის დროს არ ქონია რას, რომ შესაბამისად უნდა შემუშავდეს ახალი იურიდიული მიდგომა. ანუ როგორ მინ იქნება ის ადამიანი, ვინც მაგალითად თუნდაც საეკლესიო კრების ინიციატივით გამოთავშოთ, პრაქტიკაში დაუშოთ, რომ ესეთი რამე ხდება, რა გავლენა იქნება კონკრეტულად სახელმწიფო ფიგურას ეკლესიაზე, აი ეს ყველაფერი სამუშაოა. ну ак деталები არასდროს საპატრიარქომ და სახელმწიფომ უნდა შეიმუშაონ ერთმანეთთან, ესე ვთქვათ, კონსულტაციების შედეგად, თუ ვის რა როლი ეკისრება და როგორ გადანაწილდება, მაგრამ ცალსახა თუ როგორი ჟღერს იდეა, რომ გაძლიერდეს მართლმადიდებლური ისა რა ქვია ეკლესიის როლი საქართველოს დღევანდელ რეალიებში და სახელმწიფო ინსტიტუტებში, ეს ცალსახად ესეც უნდა მოხდეს, ნო გამოშტერდა თაობა, დადებილდა თაობა, ყველაფერი დაკარგა, ენა მამული სარწმუნოების იდეა აღარ არსებობს და ეხა ესეთი ესე თქვათ მკაცრი ინექციური მიდგომები სახელმწიფოს გარდა, მე რო ვიყო ეხა ბიზნეს ადგილას, მეც იგივეს გავაკეთებდი. არ ვიცი. რა თქმა უნდა, საქართველოს კონსტიტუცია სრულად განამტკიცებს მართლმადიდებელი ეკლესიის დამოუკიდებლობისა და სმენის თავისუფლების პრინციპებს. ხო, ეს საინტერესოა, რომ მართლმადიდებელი დამოუკიდებლობა უნდა შეინარჩუნოს ეკლესიამ რითელრიგ საკითხებში და ამაზე სახელმწიფო ხაზგასმით არ უნდა ერეოდეს, აქ არის დოგმატური ევქარისტიული და ძალიან ბევრი მიდგომა, რასაც მე აქედანვე მხარს უჭერ, რადგანაც ვიცი ეს სამართალი ძალიან კარგად, რომ არ უნდა ერეოდეს ერისკაცი სულიერ თემებში. ამას რა თქმა უნდა მხარს უჭერ, საპატრიარქო როდესაც გამოვადა ამაში, ესე ვთქვა, თავის პოზიციას დაიცავს, მე რა თქმა უნდა საპატრიარქოს პოზიციას დავიცავ. რადგანაც ეს ესე უნდა იყოს. უხადოთ ეკლესიას, უძმინდესსა და უნეტარეს. დელტავრებს ჩვენი ინიციატივის ხარდაჭერისთვის. ისევე როგორც საზოგადოდ იმ წვლილისთვის, რომელიც მათ საქართველოს თვითმყოფადობის დაცვასა და შენარჩუნებაში შეაქვთ. ამშობლოს მე მახს. აუ ეხა ძალიან საინტერესო რაღაცას ამბობს. ამის ბიზნეს ინტერვიუს მოუსმინე დაახლოებით 2 საათიანი იყო და ეს ამონარიდი მომეწონა ყველაზე მაგრად, იმიტომ რომ მე პირადად ეხა, ხო, ეხა რაც არ უნდა ჩემზე ეხა აქ დაიწყოთ, რომ რამდენს მიხდის, რამდენს ვაფინანსებს, ხო ვიცი რომ ეს კომენტარებიც იქნება, ამიტომ ეხა, თავი თავდაცვას და იმებს არ დავიწყებ ეხა, ხო, არანაირი პრობლემა არ, რომ ვაფინანსებდეს, არანაირი პრობლემა არ მოქვს ამასთან მიმართებაში, იმიტომ რომ ვთვლი რომ ნამდვილად რისკაცია ეს ადამიანი და ის მეზღაპრეები, ის სირცხვილია და ის ორმაგი სტანდარტები, ტრაკის მიმცემები და ძალიან ბევრი ვინც იქით ფლანგზე არიან, ხო, ანუ
ფეხის ფრჩხილის ფასადაც კი არ ღირს, რაცა ეს ადამიანი აკეთებს საქართველოს გამო. შესაბამისად, მე ორი თვის წინ, როდესაც ვიდეოებს ვდებდი, ბიძინა ივანიშვილს ყოველთვის პოზიტიურად ვახასიათებდი. უფრო მეცსაც გეტყვი, ყველაზე პოზიტიურ ფიგურად საქართველოსში, რადგანაც ხა იოანე ზოსიმის ხელნაწერები იყო ყველაზე ბოლო, რაც გაიგეს და ატეხეს ამბები, რომ აი ამ ხელაფული გად. მაგამდე რამდენი რამე აქვს აკეთებული საქართველოს ხუროთმოძღვრებისთვის, მონასტრებისთვის, ეკლესიებისთვის. რავი, ხა ძმაო, ამას ვერ ხედავ, ხა ეკშენი მაშინ ოპტომოლოგთან მიდი თვალებზე გაისინჯი, ან კიდე ყურები გამოირეცხე, თუ არ გესმის ეს ყველაფერი, იმიტომ რომ მართლა ბევრ ამას აკეთებს. მართლა ბევრ ამას აკეთებს და რა ვიცი ხა, რავი. დანჩენი ხა, ხო, ძალიან საინტერესო რაღაც სამბობს აქ სახარდ. მე ქართველი პოლიტიკოსისგან არასდროს არ მომისმენია მსგავსი, აი, ორატორულად და პოლიტექნოლოგიურად ჩამოყალიბებული მოდელი რა არის სახელმწიფო. მე არ მომისმენია, უსმინეთ. პოლიტიკოსებთან, პოლიტიკოსთან, ერთ-ერთ პოლიტიკოსთან და მეორე გამოვიტან ეს. რამდენჯერმე მაქვს მონაღვალი, რომ გამისვა შეკითხვა ამ ორი ცნებიდან, რომელია შენთვის პრივილეგირებული, სამშობლო თუ სახელმწიფო? მე არ უპასუხე და ვკითხე შენთვის რომელია მეთქი და ჩემთვის რა თქმა უნდა სახელმწიფო, მე სახელმწიფოცი ვარო. ჯუთო სამშობლო არის ის ემოციური რა ჩვენ გვიყვარს, ჩვენი იდენტობა. ეს ემოციური ნაწილია და სახელმწიფო არის ინსტიტუტები, რომელიც ამას იცავს, რაც გეყვარს, რაც მასში შენმა წინაპრებმა დაგიტოვეს. ანუ თემა რა არის გაიგეთ, ანუ კითხვის შინა არის ახლა ბიზნესი მას რაც კითხა, ალბათ სააკაშვილი იყო უეჭველებისი. ანუ რა არის შენთვის მნიშვნელოვანი? ნახეთ, ორი წარმონა ქნია. სამშობლო როგორც ფენომენი თუ როგორც სახელმწიფო. ეხლა ლიბერალებისთვის მთავარი არის სახელმწიფო. აი, welfare state, კეთილდღეობის სამინისტრო, საყოველთაო კეთილდღეობა, მაქსიმალურად თანაბარი უფლებები, საყოველთაო კეთილდღეობა, რაღაც ბლაბლა, ანუ მაგათი რეალიები სეკულარიზმი, არასარწმუნოებას, იმას რა ქვია, კაპიტალიზმი, ანუ არის მოდელი, რომელსაც ეყრდნობა. ანუ ნახეთ, როგორ თემა არის სახელმწიფო. მათთვის არის მთავარი პრიორიტეტი. რეალურად, ეხა რაც ბიზინა მაგ თქვა, რას ნიშნავს ახლა ურად? სამშობლო არის ის ორგანული ფასეულობებისა და ღირებულებების ერთობლიობა, რომელიც უნდა დაიცვას სახელმწიფომ. და ლიბერალებისთვის არის პირიქითი, მათთვის მთავარი სახელმწიფოა და მერე მოდის სამშობლო. Ну, საერთო თუ მოდის, ეგეც ძალიან საინტერესო კითხვა, მაგრამ ძალიან ბევრი ლიბერალ, სეკულარს, ათეისტა, ძალიან ბევრი ადამიანი საქართველოსშიც, მათ შორის მათთვის მთავარი პრიორიტეტი არის როგორც სახელმწიფოს ფორმის გადარჩენა, რომ სახელმწიფო მიიარსეოს, როგორც კარი ხელფასი, როგორც კარგი სოციალური დახმარებები, ჯანდაცვა, მაგრამ ისინი თავარია ვიწყდებათ ყველაზე, რომ სახელმწიფო იმიტომ არსებობს, რომ გადაარჩინო სამშობლო. ამიტომ სახელმწიფო სამშობლოს ემსახურება და არა პირიქით სამშობლო სახელმწიფოს. ესაა ძალიან მნიშვნელოვანი პოინტი, რომელიც ყველამ ძალიან კარგად უნდა გავიგოთ. მე ესეთი სიტყვა არ მომისმენია ქართველი პოლიტიკოსისგან. ეხლა მე რო უსმენდი, რომ აინტერესებდა, ეხლა ბიზნესო ხო ძალიან ბევრი ინფორმაციები გროვდებოდა, აი დეზინფორმაცია ძალიან ბევრი, რომ ეხლა ლიბერალური მედიისგან ხო რაც მოდიოდა და მაინტერესა, ორი თვის განმავლობაში უყურებდი ივანიშვილის ვიდეოებს, ყველა ინტერვიუს აბსოლუტურად. აი როგორი, ანუ აბსოლუტურად შთაბეჭდილება შემეცვალა ბევრ ამეს რა. აი მისი ცოდნა ხელოვნების მიმართ, მისი ცოდნა პოლიტიკურ და პოლიტექნოლოგიის მიმართ, დინჯი დიპლომატია, აუღელვებელი და ერთი კადრიც რო არ გავრცელდა ბიზნეს ივანიშვილზე, სადმე რო იგინება ან ლანძღავს ან რაღაც იმაშები, რაც ათეულობით ათასეული არსებობს სხვა პოლიტიკოსების, ხო? ადამიანი არის გაწონასწორებული ფიგურა, რომელსაც მე მჯერ აღარ მადმწამს, რომ მისი საუბარი ეყრდნობა მის ფიქრებს და მის რეალურ ნებას. რადგანაც ბიძინა ივანიშვილს იმდენი ფული აქვს შემოცმაო, მომისმინე ხა კარგად, რომ თავისუფლად შეიძლება კონსულზე წავიდეს, მიგატოვოთ, დაგტოვოთ და რავი, გინა ფრონტი გაიხსნას, გინა ვიომო და გინა ჩავიხოთ. თავისუფლად შეიძლება ვინ დაუშვის, არავინ მისზეზე მდგომი არა. ბა რატომღაც ამას არ აკეთებს, ხო? რატომღაც უსამშობლო კეზერაშვილივით, უსამშობლო სააკაშვილივით და ძალიან ბევრი ადამიანი, რომლებიც საქართველოსთან გარბიან და საკუთარ სამშობლოდ უკრაინას, ხან ამერიკას, ხან იმას თვიან, ეს ადამიანი ცხოვრობს საქართველოში. რავი, ამას თუ ვერ ხედავ, ეხლა ამას ვერ გძნობ, ეხლა იგი რუსეთის კაცი, რუსეთის აგენტი. ცხაპრები და დაივიწყეთ უბრალოდ აი რეალობას შეხედეთ, ხო? ახალგაზრდა ბიჭი ვარ მეც. მე ძალიან მომწონს ახალგაზრდა თანამედროვე მუსიკა, ახალგაზრდა თანამედროვე ხელოვნება. რავი, არაფრით არ ვართ ერთმანეთსგან განსხვავებული. უბრალოდ ჭურში ზიხართ ადამიანები, რომლებიც გონიათ, რომ ბიძინა ივანიშვილი ქვეყანას ღალატობს და ამ დროს ხვები, ვინებსაც თქვენ აი მეზღაპრეები ჩაულებრივი, რომ ქვეყნისთვის ერთი პატარა რამეც არ გაუკეთებიათ, ხო? ერთი პატარა რამეც, აი გაპატრიოტია. გამოვა აქ ვიღაცა ვასაძესნაირია, პატრიოტია და ამდენი ფულები აქვს და საქართველოსთვის ლარსარდებენ, ბიჭო, ლარს. ნებისმიერი ბიზნესმენი, ნებისმიერი რავი მაგნატი, ნებისმიერი კორპორაციის ხლარი არ აქვს დახარჯული საქართველოსთვის და გამოვლენ აქ დადგება ხოლმე ვასაძე და აი ჩვენი წინაპრები, ჩვენი ესე, ჩვენი ესე, მოდი რა, ზღაპრებს შეეშვით, სანაკთოთ.
ერთადერთი პატრიოტი, ერთადერთი საქმისკეთებელი ამ ქვეყანაში, ვინც ადა მართლა ეროვნულ ინტერესებს ატარებს, ეს არის ბიძინა ივანიშვილი. ამას მომავალ სრულიად დამოუკიდებლად, ეხა კიდე მომაწერეთ, რომ 10000 დოლარი ჩამერიცხა, კიდე 20000 და რომს მირიცხავთ, ეს არანაირი პრობლემა არ მაქვს, 20000-საც ავიღებ, 30000-საც ავიღებ და მეც რადგანაც ამ ფულს ჩემს თავსაც და ქვეყანასაც მოვახმარ. და ვიცი რომ ეს აღებული ფული არ არის ბინზური და ეს აღებული ფული არ ემსახურება ქვეყნის ღალატს. აი ეს არის ჩემი აზრი ბიძინა ივანიშვილზე. ორი თვის განმავლობაში ცოტ-ცოტას ვიღებდი ხმას, არ ვლაპარაკობდი ბევრს, მაგრამ ახლა თავიდან ბოლომდე გავხსენი ყველა კარტი. რადგანაც ნახეთ თემა როგორია, მე შეიძლება პოლიტიკა არის ყველაფერი, ხო შეიძლება მე გავხდე პოლიტიკოსი და ბიძინა ივანიშვილი ოპონენტი გახდეს, ხომ? ეს არ ვიცით რა მოხდება, მაგრამ ის რომ მე მაგაც დაუკარგო, რაც ქვეყნისთვის გააკეთა, ის რასაც ახლა აკეთებს და რა სტაბილურობას ეძინავს, მე უნდა ვიყო ბრმა, უბრალოდ ბრმა. მე არ ვარ ბრმა, არც ბილი ვარ და არც ლოგიკაში რაღაც ჩავარდნები ნამდვილად არ მაქვს. შესაბამისად, მე რა თქმა უნდა უკეთესი საქართველოს მინდა, მე მჯერა რომ ჩემი თაობიდან კიდე უფრო მეც გავაკეთებ, მაგრამ ამჟამად საქართველოსში რაც არსებობს და ამჟამად რა რეალობაც არის, ამ ადამიანის მსგავსი არავინ არ არის საერთოდ რა. არც ერთი ქართველი პოლიტიკოსი ხაზგასმით, არც ერთი. ყველა არის მეზღაპრე, ყველა არის მატყუარა, ყველა არის აფერისტი. ამ ადამიანს აქვს ფული, ეხმარება საქართველოს, თავის ბოლოს შეუძლია წავიდეს კუნძულზე იცხოვროს. იმდენი ფული აქვსაც 9000 იყოფა, მაგრამ ამას არ აკეთებს და ძალიან ბევრ ამის აკეთებს კიდე ქვეყნისთვის. იოანე ზოსიმეს ხელნაწერები რომ შეინარჩუნა ესეთი ძველი ქრისტიანული არტიფაქტი, იმის მაგალითად მადლობა ვინმეს გადაიხადა და კაცი გამოდა ლანძღავდნენ ბიჭო და კიდე შეურაცხყოფას აყენებდნენ. აი მას ვარ დააფასე ხარ უნამუსო ადამიანი ჩაულაფრები. აი ეს არის ჩემი აზრი. პირველი მხარს უჭერ მართლმადიდებლური ეკლესიის განსაკუთრებული ორი ზრდასა და მათ შორის დაფინანსების ზრდასაც უძლობ, რადგანაც კიდევ არ ყოფნის ეკლესიას ბევრში გასაქმეებში, რაც ამჟამად ერიცხება და როგონიათ ეს რაღაც ვიღაცები ამ ფულებით მანქანები დადიან და სინამდვილეში საპატრიარქოში პირადად ვარ დამყოფი და სარემონტო კედლებია და ზოგადგირეს წყალი ჩამოდის და გათბობა არ არის. იმას არ თვლიან რას ხმარდება რეალურად ეს ფული, გაიგეთ? ეხა მე რომ მილიონერი ვიყო, მე კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩემ მამაოსაც უყიდი, ახალ ჯიპს, ლენდ კრუიზერს უყიდი, პრობლემა არ მაქვს. რო ვიყო და როცა მეკრება ფული, გავაკეთებ ამას. ეს ჩემი პატივისცემა. ანუ შურით, ნუ არ შეიძლება ერთი რამეს მინა მივიჩვი, რომ შურით საუბარი არ შეიძლება, რომ ვიღაცა ჩემზე მაგარი რაღაცა აქვს. ღმერთმა მიცეს თქვენს და სულ ყველა ადამიანს. აი მის გამო მე შეიძლება საეკლესიო პირი ვაკრიტიკო, მისი რაღაც ერეტიკული განცხადება გააკეთა, იქ რაღაცა არასწორად დოგმატურის წარმოაჩინა, იქ რაღაც არასწორი ევქარისტიული. ამას მე უფლება მაქვსო გავაკეთო, მაგრამ ვისე კითხება რამდენი მანქანა ეყოლება და რამდენი ეს ღმერთმა განსაჩოს და თვითონ განსაჩოს. აქედან გამომდინარე მე ვემხრობი აზრს, რომ მართლმადიდებლობა გახდეს სახელმწიფო რელიგია და ეს საზიზღარი კონსტიტუციაში არსებული სარეველა, რომელიც ჩვენს გონებასა და ჩვენ თაობას წამლავს, რაც არის სეკულარიზმი, ათეიზმი, რაც არის აი ლიბერალური მიდგომა, დემოკრატიული, უნდა ამოვაცალოთ როგორც აძირკვერი და ვასწავლოთ ბიბლია სკოლებში, ვასწავლოთ სარწმუნოება და გავზარდოთ მებრძოლი შვილები. სხვა შემთხვევაში საქართველოს დაღუპულია, თქვენს დაღუპულები ხართ. ესაა ჩემი აზრი დროებით.